Studenturi trebuie ore testo 14 evropuli mamoristvis 8 maiz 20 საათზე ვარდების მოედანზე საზეიმოდ გაიხსნა. Კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტები ღონისძიებას მასშტაბური მსვლელობით შეუერთდნენ. Პროექტი საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მიერ ორგანიზებული ყოველწლიური ღონისძიება, რომელიც წელს ქართველი ახალგაზრდების ევროპული მომავლის ეგიდით ტარდება. Მონაწილეობს 57 უმაღლეს სასწავლებელი, გახსნა ჩაიარა ძალიან შთამბეჭდავად, რადგან ძალიან აქტუალურია პროექტი, ძალიან ბევრი მონაწილე ყავს, ასევე ძალიან ბევრი მაყურებელია მოსული. 23 სახეობიდან ჩვენი უნივერსიტეტი იღებს მონაწილეობას 22 სახეობაში. იმედი გვაქვს, რომ ავიღებთ გრან-პრის. ოფიციალური ნაწილის დასრულების შემდეგ ჯგუფ ფრანის კონცერტი გაიმართა. დღეს მივიღე 2 მაგი მუხტი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი კონცერტია, მეორე იმიტომ რომ ჩემი უნივერსიტეტი მოაქვს ძალიან მაგარი მუხტი. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ უკვე ჩვენ რეგიონებში გავედით, 4 რეგიონში, ეს არის გურჯაანი, ხობი, ჭიათურა და ბათუმი, იქნება კულტურული შემოქმედებითი, სპორტული სანახაობები, შეჯიბრებები, სადაც გამოვლინდება საუკეთესო უმაღლესი სასწავლებელი. დღევანდელი საზეიმო გახსნით, მაყოფილი ვარ, როგორც აქ ყოფი ყველა. ჩვენი უნივერსიტეტი შესაბამისად მონაწილეობს სხვადასხვა ნომინაციებში და იმედი მაქვს, რომ წარმატებული წელიწადი იქნება, როგორც ყველა უნივერსიტეტისთვის, ასევე ყველა სტუდენტისთვის.